წლების ბონუსი ცადე მართვა. მოიცა რა ბრატ, 10-15 ზევს ვავ როგორი ცი თვალ და ხუჭუ. ოპა. სორი ვარი, კაი. თუ ბონუსი რატო შედის? იმიტომ რომ ფულს ვიხდი, რომ შევიდე ბონუსი, ბრატ. 120 ლარი ღირს ექსი ამოვნება ამ შემთხვევაში. დათვიწინ. უშენი. აკ ამან ამოიღო თავი. უკვე კარგია. დავაი რა, ბიზონე. ამან თავი ამოიღო და 7 სპინი გვაქვს, შეიძლება იყოს ჩაღოს. ვაუ, აუ ის იმავე ითამაშაზე. ოპა. დათვები ქაეა, 9-იან ჩამოვდე. აქ 9-იან ჩამოვდე. გარი. დავაი რა. ბიზონები შენი დედავატირე, ბიზონი დასვი. ვაიმე ბიჭო, ბიზონი დასვი წინ რა. წინ ბიზონი დასვი რა. კარგი ხარ, ბიზონი დასვი წინ, ანუ ალეტი, ბიზონი, ანუ ალეტი, ბიზონი, ანუ ალეტი. ვალეტი კარგია, მოდია, მოიხოდე, ბიზონი ეხა. ეხა ბიზონი. ვაიმე შენი. ეს კაი ბონუსი იყო, ეს კაი ბონუსი იყო. დავაი ერთი კაი სპინი რამე, მიდი. დამები. ათიანები, შვენიერი 278 ლარიანი სპინი. მოდია. რეტრიგერი გააქტე რა. დამები, კარგი ხარ. კაროლი, ტუზი, ვალეტი, რა ვიცი, რამე დადე შენი დედავატირე. დამა, ოკეი. ტუზი, კაროლი, ვალეტი. კარგი ხარ, მოდია, 190 ლარიანი, მოდია. კარო, ვალეტი ჩააქტე. კარგი ხარ, მოდია. ათიანი ეხა. ეხა ათიანი. А, морча музыка. Харва Асларяни икис, ра змам. Да клипет.